ფრეშ კლუბი ნინი ხუგაშვილთან ერთად. გადაცემის სპონსორია კლინიკა ინვიტრო. უშვილობის დიაგნოსტირება და მკურნალობა, ინვიტრო განაყოფიერება, ინსემინაცია, დონაცია სუროგაციის პროგრამა, სრული გინეკოლოგიური მომსახურება. კლინიკა ინვიტრო, ლუბლიანას 2+6, ტელეფონი 2 41 77 77. გადაცემის პარტნიორია ლოფტი. გაილამაზეთ ბათუმური არდადეგები სასტუმრო ბათუმი ვორლდ პალასის ხვენზე გალაგებულ რესტორანში ლოფტი. მელაშვილის 1, ცილადის 3. ლოფტი, რესტორანი თქვენი სიამოვნებისთვის. დღემშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ყველას განვაგრძობთ გადაცემას. ფრეშ კლუბი რადიო იმედის ღია ეთერში, მე ნინი ხუგაშვილი ვარ და გადაცემის ამ ნაწილში კვების საზაფხულო რაციონის შესახებ მსურს მოგაწოდოთ ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ამ საქმეში უნდა დამეხმაროს პროფესიონალი ენდოკრინოლოგი, ენდოკრინოლოგიის ეროვნული ინსტიტუტის ხელმძღვანელი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი კაპიტანი ელენე გიორგაძე შემოგვიერთს და ღია ეთერში ტელეფონის მეშვეობით და სწორედ მისი დახმარებით გავარკვევთ ამ საკითხს. დღემშვიდობისა, მოგესალმებით კაპიტანო ელენე. გამარჯობათ, მადლობთ მოწვევისთვის. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამოყავით. დრო და გვერდობით გადაცემაში სასაუბროთ. კვების საზაფხულო რაციონი, როდესაც ისმის ეს შეკითხვა, რა არის პროფესიონალი ენდოკრინოლოგის პასუხი ამ დროს? საერთოდ იცვლება, რა თქმა უნდა, სეზონის მიხედვით ადამიანის კვება და მოთხოვნაც. პირველ რიგში, რაც არ უნდა დაგვავიწყდეს, ეხლა ძალიან წელს განსაკუთრებით ცხელი ზაფხულია, დიდი რაოდენობით უნდა მიიღონ სითხე და სასურველია, რომ ეს იყოს სუფთა წყალი. ანუ როცა ადამიანს არ წყურია, მაინც აუცილებლად ამ სითხის დროს 2 ლიტრამდე წყალი უნდა იყოს მიღებული. მერე უფრო დიდი რაოდენობით, რა თქმა უნდა, გვირჩევნია, რომ რაციონში იყოს ხილი და ბოსტნეული. ეხლა ძალიან რთულია, ამის სხვა და ალბათ ყველა არ დაიცავს, მაგრამ სასურველია ძეხვეულობა, სოსისები, მარილიანი საკვები იყოს მთლიანად ამოღებული რაციონიდან. და ცხიმიანი, რა თქმა უნდა. რაც ეხება ხორცს, ჯობია ესეც იყოს უფრო მოხარშული, იმიტომ რომ ამ სიცხეში საერთოდ მძიმე საჭმელის მონელება საკმაოდ რთულია. მაგრამ ეხლა თუ ჩვენ იმაზე ვილაპარაკებთ, რომ ზაფხულის პერიოდში ყველას უნდა რომ ცოტა კიდევაც წონაში დაიგლოს, უნდა კარგად დავიმახსოვროთ, რომ ვისაც აქვს ამისი პრობლემა, არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება დიდი რაოდენობით ცხიმები თუ ნახშეწყლები, ანუ ხილი თუ კალორარს აჭარბებენ, მაინც იქნება ზონის მომატება. ანუ ძალიან ხშირად გვესმის, ხო, რომ იცით რა, მე საზამთროს გარდა არაფერს არ ჭამ და მაინც ზონაში ვიმატებ, იმიტომ რომ საზამთრო საკმაოდ ტკბილია და გლუკოზა, როგორც ჩვენ ვიცით, კალორიულია. ამიტომ ხილი უფრო უნდა იყოს რაციონში ნაკლებ ტკბილი და რო კალორაჟი ჰქონდეს უფრო დაბალი. ეხლა ზონის მიიღება უპრიანი ამ დროს. ყველას შეიძლება, მაგრამ რა თქმა უნდა, ატამი ვაშლი და ვაშლატამა ჯობია. მოცვი თუ უყვართ, საერთოდ მოცვი, ეხლა კიდე სხვა არ არის. აი მაგალითად ალუბალი ძალიან კაია, მაგრამ ბალის კალორაჟი უფრო მაღალია და საერთოდ არ არის სასურველი, როცა წონაზე ფიქრობენ, ნესვი, ლეღვი და მსხალი, იმიტომ რომ ძალიან კალორიული. აი ეს სამი ძალიან კალორიულია და საზამთრო სამწუხაროდ თუ არ უნდათ რომ ზონაში მოვიმატონ, 500 გრამზე მეტი არ უნდა იყოს დღე ქალაქში, რაც ძალიან რთულია, იმიტომ რომ კარგად რომ დაფიქრნენ, დაახლოებით 3 კილო საზამთროს ჭამენ დღეში. კავტენა ელენე, მართალია ყურძნის პერიოდამდე რაღაც გარკვეული დრო გვაშორებს, მაგრამ არის ეს ის პროდუქტი, რომელიც უნდა მივირთვეთ, როცა გახდომ აქვს ურს? ყურძენზე, ყურძენი საერთოდ არ არის სასურველი, როცა მეტყოდ გავიგე შეკითხვა, როცა ადამიანს უნდა ზონის დაკლება და სეზონი კიჟო, მაგრამ ყველა სუპერმარკეტში თქვენ კარგად იცით, რომ უკვე იყიდება ყურძენი. ყურძენი, ლეღვი და ნესვი გახდონ, როცა უნდა ადამიანს რო გახდეს, საერთოდ არ უნდა მიერთვას.
გასაგებია ქავდნო ელენე თქვენ ახსენეთ მხოლოდ წყალი 2 ლიტრის ოდენობით შემდეგ უკვე სითხის სახით სხვადასხვა თქვა იგივე წვნიანი კერძებიდან იქნება ჩაიყავა თუ სხვა ტიპის სასმელებიდან იქნება რა თქმა უნდა მაგრამ ნუ უნდა შეეცადონ რომ ნაკლებ სითხო იგივე ჩაი ან ყავა თუ შეუძლიათ რომ ნაკლებ დალიონ უკეთესია ანუ მაინც აი სითხის დროს ძალიან ტკბილი არაფერი არ უნდა იყოს ცხიმიანი არ უნდა იყოს არაფერი და რაც მთავარია მარილს არ უნდა შეეცადოს დიდი რაოდენობით საკვები თქვენ მიმახსოვთ ახალი წლის პერიოდის შემდეგ როცა ჩვენ საუბრობდით ამ თემაზე მითხარით რომ საღამოს დაძინებამდე რამდენიმე საათით ადრე შეიძლება ითქვას რომ აკრძალულია თქვათ საკვების მიღება საფხულშიც არის ეს წესი შენარჩუნებული საერთოდ ეს წესი მთელი წლის განმავლობაში კი უნდა გქონდეს შენარჩუნებული მაგრამ ნუ ზაფხულში შეიძლება ხა 8-ზე 9-ზე რაღაცა მსუბუქი ვახშამი რო იყოს იმიტომ რომ მაინც ცხელა და ყველა ფილოს რო ჭამოს უფრო გვიან როცა უკვე სიცხე არ არის და მე ზაფხულში ადამიანები უფრო აქტიურები არიან ხო მე თუმეტეს თუ ისვენებენ სადმე საღამოს მიდიან მე კიდე ცეკვავენ ან ფეხით დადიან აქედან გამომდინარე ისინი ასტრებენ და უფრო გვიან იძინებენ და ასტრებენ ამის მონელებას და ამიტომ 7-ზე 8-ზე ვახშამ ზაფხულის პერიოდში უფრო დაშვებულია ვიდრე ზამთრის იმიტომ რომ ზამთრის პერიოდში როცა ადამიანი ამდენ მის შემდეგ არცად არ იშვიათია ხო რომ გავიდეს სადმე და გაისეირნოთ და ზაფხულში ეს დაშვება შესაძლებელია ცოტა უფრო გვიან მაგრამ სულუკი მაინც ჯობია რომ ცხიმიანი არ ჭამოთ საღამოს სიმადლობა ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ უღმის მადლობა რომ გვერთვებოდით რეკომენდაციებისთვის ძალიან დიდი მადლობა ენდოკრინოლოგი ელენე გიორგაძე ენდოკრინოლოგიის ეროვნული ინსტიტუტის ხელმძღვანელი გვერთობოდა ეთერში კვების საზაფხულო რაციონთან დაკავშირებით ხოლო თუ თქვენ უკვე გახვედით ქალაქიდან და ხართ ბათუმში არ დაგავიწყდეთ რომ ესტუმროთ რესტორანს ლოფტი ეს გახლავთ სასტუმრო ვორდ პალასის მეოთხე ბოლო სართულზე განთავსებული ტერასა რომელსაც აქვს საუკეთესო ხედი თელს ბათუმში და სწორედ იმისთვის რომ განიტვირთოთ აქ უნდა მიბრძანდეთ და მიიღოთ სიამოვნება მათ შორის უგემრიელესი ქართული, თურქული და ევროპული კერძების დაგემოვნებით სულაც არ არის აუცილებელი რომ იყო ვორდ პალასის სტუმარი იმისთვის რომ მიიღო ეს სიამოვნება მას შეგიძლია ეწოდილის 8-დან 12-ის ნახევრამდე და ბუფეტის სტილის საუზმით დატკბეს ერთო ჯამში კი რესტორანი ლოფტი ღია თქვენთვის 24 საათის განმავლობაში უღრმესი მადლობა რომ გვისმენთ მე საუკეთესო დასვენებას გისურვებთ და განახლებული ძალებით დაბრუნებას შემდეგ უკვე სამსახურში შვებულების შემდგომ. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის. საეთერო სტუდიაში გახდით ნინი ხუგაშვილი და გემშვიდობებით მომავალ საეთერო შეხვედრამდე. მადლობთ. აჩქარებული ტემპი, დაძაბული რიტმი, სტრესული გარემო. საკუთარ თავზე ფიქრის დრო თითქმის არ რჩება. სწორედ ამიტომ, გაწევრიანდით რადიო იმედის ფრეშ კლუბში და შეცვალეთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. გადაცემა ფრეშ კლუბი. ნინი ხუგაშვილთან ერთად. გადაცემის სპონსორია კლინიკა ინვიტრო. უშვილობის დიაგნოსტირება და მკურნალობა, ინვიტრო განაყოფიერება, ინსემინაცია, დონაცია სუროგაციის პროგრამა, სრული გინეკოლოგიური მომსახურება. კლინიკა ინვიტრო. ლუბლიანას 2 წილად 6. ტელეფონი 2 51 67 77. გადაცემის პარტნიორია ლოფტი. გაილამაზეთ ბათუმური არდადეგები. სასტუმრო ბათუმი World Palace-ის ხვენზე განლაგებულ რესტორანში ლოფტი. მელაშვილის 1, ზილადის 3. ლოფტი, რესტორანი თქვენი სიამოვნებისთვის.